Zogdi Chidatsulis sitsmide shesezlo akhali skandalis mizezi gaxtes Khtvishoblis kvartze, romzats uko 1 tselia 2 eparkhia daobs sabolo gadaqotelebas tsminda sinodi miigebs. Tumtsa sapatriarkhoshi gaketebuli ganxadebis shemdeg kidev erti informatsia gaxta tsnobili. Sitsmide shesezloa 1 tvit atonis mtaze daabrdzanon. Sabrznetis motkhovna sapatriarkhom uke miigo. Затконы შეიძლება იყოს სურვილი, მაგრამ ღვთისმშობლის საქართველოსგან არსად არ გავა. ღვთისმშობლის კვართის ათონის მთაზე ერთი თვით გადაბრძანების სურვილი დღეს ადგილობრივი მრევლის აღელვების კიდევ ერთი მიზეზი გახდა. ზუგდიდ ცაიშის ეპარქიის ეპისკოპოსმა კურიერს დაუდასტურა, რომ მსგავსი წერილი ქართულმა მხარემ უკვე მიიღო. თუმცა მეუფე გერასიმეს მტკიცებით, კვართის გადაბრძანების საკითხზე თანხმობა საქართველოს საპატრიარქო არ გასცემს. ცნობილი გახდა უკვე უცხოეთშიც, რომ ეს დღესასწაული არსებობს, რომ ეს სიწმინდე საქართველოში ბრძანდება. მათაც რა თქმა უნდა ბუნებრივია აქვს სურვილი, რომ ეს სიწმინდე უცხოეთში გავიდეს, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა დაუდასტურო მე, რომ საქართველოს დედა ღვთისმშობელი არ დატოვებს და საქართველოდან არსად არ გავა. მსგავსი პრეცედენტის დაუშვებლობაზე საუბრობს სიწმინდეთა დაცვის კომისიის ზუგდიდ ცაიშის ეპარქიის წარმომადგენელი. დემურანთია აცხადებს, რომ ოფიციალური წერილი მეუფე გერასიმეს გამოუგზავნეს. ამის პრეცედენტი არ უნდა შეიქმნას. ეს უკვე ოფიციალური მიმართვა, ოფიციალურ დონეზე დადგა უკვე. აი ეს საკითხი და ეხლა ჩვენ თუ დაუშვებთ იმას, რომ მაქედან ხობში იქნას გადაბრძანებული, მე თითოული ქუჩა მოვილოცოთ, მაგრამ შემოდა თითოული თემი, არ შეიძლება ეს სიწმინდეა და ამას კრძალვით უნდა მოვეგიდოთ. ვიდრე ბერძნული მხარე ღვთისმშობლის კვართის ათონის მთაზე გადაბრძანების სურვილს გამოთქვამდა, მარიამობის დღესასწაულზე სიწმინდის ხობის ტაძარში გადატანის სურვილი გამოთქვა ფოთის და ხობის მიტროპოლიტმა, რასაც ზუგდიდ ცაიშის ეპარქიისა და ადგილობრივი მრევლის ხმაურიანი უკმაყოფილება მოჰყვა. სადავო საკითხზე საგანგებო განცხადება საპატრიარქო გავრცელა. ტექსტში ნათქვამია, რომ გადაწყვეტილებას კვართის ადგილსამყოფელის შესახებ წმინდა სინოდი მიიღებს. შექმნილ ვითარებას სწავლობს საქართველოს საპატრიარქოსთან არსებული სიწმინდეთა მოძიებისა და დაცვის განყოფილება, რომლის მუშაობაში ასევე ჩაერთვებიან შესაბამისი დარგის მკვლევარები, ზუგდიდისა და ხობის საზოგადოების წარმომადგენლები, კულტურის სამინისტროსა და ადგილობრივ ხელისუფალთა პასუხისმგებელი პირები. მათი ერთობლივი მუშაობის შედეგი შემდეგ წარედგინება საქართველოს ეკლესიის წმინდა სინოდს. მანამდე კი ჩვენს სულიერ შვილებს მოვუწოდებთ სიმშვიდისა და მოთმინებისკენ. საპატრიარქოს განცხადების გავრცელების შემდეგ კომენტარი აღარ გაუკეთებიათ ფოთისა და ხობის ეპარქიაში. კურიერი შეეცადა მეუფე გრიგორთან დაკავშირებას, თუმცა ის სატელეფონო ზარებს არ პასუხობს. სიწმინდეთა დაცვის კომისიის წევრი ხობის ეპარქიიდან კი აცხადებს, რომ ღვთისმშობლის კვართი ხობში უნდა ინახებოდეს. ხუთი საუკუნე ეს კვართი იყო ხობის მონასტერში. როცა ინებს ღვთისმშობლის კვართი, ის თავისი დაბრუნება აქვს, მაგრამ ისტორიას ნუ ამახინჯებენ. ეს არის ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ტაძარი და მიძინების დღესასწაულზე ყოველ 28 მარიამობას. ეს ასე იყო ხუთი საუკუნის განმავლობაში და აი ეს ერთი დღე უნდა მობძანდეს და ეს უნდა იყოს სრულად საქართველოს სიყვარულის და ზუგდიდელებს და ხობელებს შორის მეგობრობის და ურთიერთმოწიწების სიყვარული. საპატრიარქოს კომისიის გადაწყვეტილებას ელის ზუგდიდ ცაიშის ეპარქიის მრევლიც, თუმცა აცხადებენ, რომ ღვთისმშობლის კვართის ზუგდიდიდან ხობის მონასტერში გადატანის გადაწყვეტილებას აუცილებლად შეეწინააღმდეგებიან. რაც არ უნდა ის გამოიტანოს სინოდმა და იმან ხალხის ზუგდიდლები ამას არ დათმობებიან. მთელი ზუგდიდი ადგება, მე ამაში დარწმუნებული ვარ და მთელი ზუგდიდი დარწმუნებული ამაზე. მიდეს ლატარაკი და ეგ იგი ყველა მზად არის, ამას არ დათმობენ, რომ გაბრძანდეს. საზოგადოება ერთობოვანი არ უნდა იქნას გატანილი, მაგრამ არც ერთი დღით, არც ორი დღით. ეს უაზრობა, ეს სიწმინდეა და თუმეტეს ამას დაებატონა კოლხეთი, ჩვენი ქალაქი, ამდენ არეულობას გადაურჩა. გავრცელებული განცხადების შემდეგ საპატრიარქოში დამატებითი კომენტარები აღარ გაუკეთებიათ. ამ დროისთვის ცნობილია, რომ მარიამობის დღესასწაულზე კვართი ისევ ზუგდიდში დარჩება.